ფორმულას კითხვებს უპასუხებს პარლამენტის წევრი თეონა აქუბარდია. დიდი მადლობა Pieta Perișartuistvis. მოგესალმებით და მადლობა თქვენ. თეონა, როგორც ცნობილია, თქვენ გაეცანით ამ 20-გვერდიან დოკუმენტს. რა იყო თქვენთვის მთავარი აქცენტები ამ დოკუმენტიდან? Ორი რამ არის მნიშვნელოვანი, ერთი შეხვევა ის სცენარები, რომელიც ის და არას მოყვება და ის შესაძლებლობები, რომელიც საბოლოო ჯამში კი აძლევს ქვეყანას, ეს ერთი და დასკვნაც, რომ ალტერნატივა არ აქვს სტატუსს, ეს ჩანს საფრთხეებიდან და შესაძლებლობიდან გამომდინარე, ხარა უარყოფითი შედეგი შეიძლება დადგეს და ამ შემთხვევაში ორი შესაძლებლობის, მხოლოდ არა შემთხვევაში, როდესაც პერიხით 7 უპირატესობა აქვს საქართველოს და მხოლოდ 2, ასე ვთქვათ, გამოწვევა სტატუსის მიღების შემთხვევაში და ეს უნდა იყოს პოლიტიკური პარტიებისთვის, პოლიტიკური ძალებისთვის დამატებითი ანალიზის და ბიზნესის მიმცემი იმ კომუნიკაციის, რაც უნდა არსებობდეს პოლიტიკურ სექტორში სტატუსთან მიმართებაში ერთის ხრივ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული როლი, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს სტატუსის არ მისაღებად, რომ კომუნიკაციაში ჩვენს პარტნიორებთან ამ უპირატესობებზე ვისაუბროთ და მეორე, საარჩევნო 2024-ში უნდა იყოს შემუშავებული ხედვა თუ როგორ იყენებს ოპოზიცია am შესაძლებლობას ქვეყანისთვის იმისთვის რომ რეალურად ევროკავშირის წევრი გახდეს ქვეყანა რაც ხელისუფლების სვლის გარეშე არ გამოვა დარწმუნებული ვარ შესაბამისად ამ მოცემულობაში ეს უნდა იყოს დამატებითი სურათის ახმის შესაძლებლობა პოლიტიკური სპექტრისთვის 90%-ის მოსახლეობის უწესად პოლიტიკურ ძალებს კანდიდატის სტატუსი არანაირი ორჭოფობა არ არის მისაღები და კიდევ ერთხელ ფიქრობ რომ სტატუსი არის ქვეყანისთვის შესაძლებლობა და არა რომელიმე პოლიტიკური ძალისთვის და ჩვენ ოპოზიციამ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი ხელისუფლების შეცვლისთვის თუმცა ამ შემთხვევაში შესაძლებლობა მეტი უჩნდება ოპოზიციურ ძალებს სტატუსის მიღების შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ანტიდასავლური პროპაგანდა რაც არ უნდა გააგრძელოს პარტმოცებამ ამას მოსახლებაზე აღარ ექნება ისეთი გავლენა როგორი შეიძლება ქონდეს არას შემთხვევაში. თეონა, აი დადებითი პასუხის შემთხვევაში ეს ევროკავშირისგან იქნება რისკიანი გადაწყვეტილება თუ რეალურად ამას საქართველოს და ქართული ხალხი იმსახურებს. აი დისკუსია გახსნილი განსაკუთრებით ბოლო კვირების განმავლობაში და ასევე ისმის არგუმენტები იმის შესახებ თუ როგორ გამოიყენებს ამ შემთხვევაში დადებითი პასუხის შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებას ქართული ოსნების ხელისუფლება. ჩვენ ვიცით რომ ამგვარი ტიპის თქვათ ქვეყანა ბლოკში არის უნგრეთი რომელიც გამოირჩევა ანტიდასავლური ანტიევროპული განცხადებებით, განწყობებით და პოლიტიკურ ფლირტშია ოკუპანტ ქვეყანასთან. Აი ამ შემთხვევაში ეს არის რაღაცნაირად ახალი თავის ტკივილი ევროკავშირისთვის თუ რაღაცნაირად ახალი შესაძლებლობა საქართველოსთვის და ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის. მე ვფიქრობ რომ ეს არ არის თავის ტკივილი. უნგრეთი არის როგორც ნატოს ასევე ევროკავშირის წევრი და საქართველოს კანდიდატის სტატუსის მინიჭება ევროპას არ ნიშნავს ეს ერთი, მით უფრო საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის შესაძლებლობა მთლიანად რეგიონისთვის, მათ შორის სომხეთისთვის, რომელიც ამ მოცემულობაში ვხედავთ, რომ გარკვეულ პოზიტიურ გზავნილებს აგზავნის ევროკავშირში და საქართველოს გარეშე სომხეთი ვერ გახდება მომავალში პერსპექტივაში ამ ოჯახის წევრი, თუნდაც ასოცირების შეთანხმებაზე ხელმომწერი და მოცემულობაში ჩვენ გვაქვს ბოსნიის მაგალითი. ბოსნიას მიანიჭეს კანდიდატის სტატუსი, მიუხედავად იმისა, რომ ყველა რეკომენდაცია შესრულებული არ იყო, ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. ეს იყო სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს აძლევს შესაძლებლობას ბოსნიას მის ხალხს და იქაც აქცენტი იყო ხალხზე და არა თავრობაზე. Რომ რეალურად გააგრძელონ სვლა ევროკავშირისკენ. Აი მოცემულობაში, როდესაც რუსეთმა შექმნა ეს ხანჯარა, მათ შორის ასოცირებული ტრიოსთვის ჩვენთვის, თავისი აგრესიით უკრაინის წინააღმდეგ და აქ არის უკვე საუბარი როგორ დაიცავს ევროკავშირი იმ დემოკრატიას, რომელიც ავტორიტარიზმი ემუქრება რეალურად იქნებოდა ეს ჩვენს სამეზობლოში, მათ შორის საკუთრივ საქართველოში ხა ჩვენ სამეზობლოში დემოკრატიით ვერ დაიყვეხნის ბევრი ქვეყანა, მაგრამ ჩვენი მთავარი სამეზობლო არის ევროკავშირი და თუ დემოკრატიას არ გაამყარებს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, ამ შემთხვევაში მე არ ფიქრობ, რომ ოპოზიცია გაიმარჯვებს თუ ხელისუფლება, ამით უნდა იყოს ამოწმება. აქ არის გრძელვადიან სტრატეგიაზე, გრძელვადიან ხედვაზე საუბარი და პოლიტიკური გადაწყვეტილება მგონია. იქნება საფუძველი კანდიდატის სტატუსის მონიჭების და არა ის რომ ჩვენ ყველა რეკომენდაცია შევასრულეთ ან ჩვენი საგარეო პოლიტიკა თანხმდრაშია ევროკავშირთან რომელიც ვიცით რომ მოთხოვნაა და ახაც უმძიმესი ვარდნა არის საქართველოს ხელისუფლების მხრიდან am procese și să alternativa ar status, deci eu am observat opoziția zelebit, როგორ გამოიყენოთ ეს შეცდელობა არ შევნებში 24-ში მაჩვენებს და გამოგიყვანთ. Აი, ეს კითხვა, სწორედ აი, თქვენ თვითონ დასვით ეს კითხვა, როგორ უნდა გამოვიყენოთ, აი თქვენი შეფასებით, როგორ უნდა გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა ბუნებრივი ხელისუფლება ამ ყველაფერს სათავისოდ გამოიყენებს დადებითი პასუხის შემთხვევაში, თუ კი აქამდე ხელისუფლების ლიდერები საუბრობდნენ, რომ აი თუ კი პირველ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება იყო არასამართლიანი, აი ახლა მოვიდნენ ჭკუაზე, გოს მოეგნენ და შესაბამისად კანდიდატის სტატუსის მოგვანიჭეს, ხო? Ai am შემთხვევაში რა უნდა იყოს ოპოზიციის სტრატეგია, რადგან ჩვენ შევედით უკვე საარჩევნო წელში, ერთი წელი დარჩა ისტორიულ კენჭისყრამდე, როგორც ასე მოიხსენებენ, ასე აფასებენ 2024-ის არჩევნებს, როგორი უნდა იყოს თქვენი ოპოზიციის სტრატეგია, რომ რაღაცნაირად ხელისუფლებას შეეშალოს ხელი, ან თუნდაც საინტერესოა საერთოდ რა ეწერება იმ დოკუმენტში, რომელსაც გამოაქვეყნებს ევროკომისია, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება კაფეო ჩანაწერი, სწორედ და შეფასება გაკეთდეს ხელისუფლების ქმედებებს, რადგან ჩვენ აქამდე უკვე მოვისმინეთ არაერთი პოზიცია, რომ 12 რეკომენდაციიდან მხოლოდ 3-ია შესრულებული. Ia, დავიწყოთ პირველი ხალხით, ხალხის დაკვეთით 90% მოსახლეობით და ხალხის წინააღმდეგობით იმ ავტორიტარული ნაბიჯებისადმი, რომელსაც ხელისუფლება ამ ხნის მანძილზე ახორციელებდა, ბოლო რუსული კანონიც იყო ევროკავშირში მიჩნეული, როგორც წინააღმდეგობა, ისე როგორც იმპიჩმენტის პროცესი იყო მიჩნეული, რომ წინააღმდეგობა შეუწელით ოპოზიციებს. Შესაბამისად, ეს არის ჩვენი ბერკეტი დემოკრატიის და მოსახლეობისადმი ნდობის კუთხით. Რაც შეეხება თავად პროცესს, 8 ნოემბრის დოკუმენტი იქნება უმნიშვნელოვანესი, არა იმიტომ მხოლოდ რომ იქნება შეფასება ძალიან დეტალური 12 რეკომენდაციის განხორციელების, არამედ იქნება რეკომენდაციები. ჩვენ არ ვიცით აქ დათქმებზე, რა დათქმებზე შეიძლება იყოს საუბარი სტატუსის მინიჭების შემთხვევაში, თუ ეს ესე მოხდა. Მაგრამ ამაჭირდება სწორი კომუნიკაცია. Აი რა ტიპის ჩანაწერს ელოდებით, ალბათონო თეონა პირადად, თქვენ როგორც პარლამენტის წევრი, მისათვის რომ ხელისუფლებას ეს არგუმენტი გამოეცალოს და თავისთვის არ მიიწეროს ეს ამ ტიპის გადაწყვეტილება დადებითი ნაბიჯის შემთხვევაში. Ხელისუფლება ყოველთვის გააგრძელებს პროპაგანდას, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა ჩაიწეროს ეს ერთი, მაგრამ ჩვენ რა საკომუნიკაციო გზავნილები უნდა გქონდეს და როგორ უნდა გამოვიყენოთ ჩვენ უპირატესობა, ამაზე არის სამსჯელო. მე მაქვს ჩემი კონკრეტული პოზიცია, მე ვარ ერთი დამოუკიდებელი დეპუტატი, უნდა იყოს ყველა პოლიტიკურ პარტიაში, ხედავ ამათან დაკავშირებით და თანხმედრა კომუნიკაციის გზავნილების. Ხა პირველი ის რომ 12 რეკომენდაცია არ იქნება სრულფასოვნად შესრულებული. ამის წარმოქმნა დაახლოებით გვაქვს, იმიტომ რომ წინსვლა არის, მაგრამ არა ისეთი, როგორც უნდა ყოფილიყო ქვეყანაში, ეს ერთი და ამაზე კომუნიკაცია და მათ შორის წინაპირობები რა არის, ხო, დათქმები რა არის? დათქმები არის ის, რომ არ გაიხსნება მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე, სალამ არ მოხდება ამ ყველაფრის შესრულება. ვინ გააკეთებს ამას, რომ საქართველო დაეწიოს უკრაინას და მოლდოვას და საქართველო შეიყვანოს ევროკავშირში. Ხელისუფლება, რომელიც არ არის დემოკრატიული, ხელისუფლება, რომელიც დასავლეთს ლანდღავს და ანტიდასავლურ პროპაგანდას ახორციელებს, ეს ხომ ძალიან ცხადია და ამის კომუნიკაციის ენაში თარგმნა ადვილია. მეორე ის ორაზროვანი გზავნილები, რომელიც დღეს არის, მე ვფიქრობ, გამაძლიერებელია ქართული ოცნების პროპაგანდაზე. მე ვფიქრობ, რომ ამასთან დაკავშირებით უნდა შეწყდეს ეს დისკუსია, იმიტომ რომ სტატუსი არის ქვეყნის, სტატუსი არის ხალხის დაკვეთა ყველა პოლიტიკოსებმა და ეს დაკვეთა თუ არ შესრულდა, ძალიან გართულდება. ამაზე დისკუსია თქვენმა კოლეგებმა დაიწყეს თავდაპირველად პარლამენტში, ალბათონ თეონა, მათი დღის ეს რიგის. გაგრძელება იყო უფრო საინტერესო ვიდრე დისკუსიის დაწყება, იმიტომ რომ გარკვეულ პოზიციების საჯაროდ სოციალურ ქსელებშიც ჩანდა და მესამე, ჩვენ აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან, ევროკავშირთან იმისთვის, რომ ერთისხრივ არჩევნები იყოს სადემოკრატიო დიდი პრიზმით ჩატარებული ევროკავშირის ხედან და მეორეს ხრივ ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ რეალური ალტერნატივა ვაჩვენოთ, რა სთავაზობს ოპოზიცია ხალხს და რა შესაძლებლობებია ქართულ ოცნებას ამ კუთხით და ვიცით რომ არანაირი ევროპისკენ სვა ქართული ოცნების პირობებში არ იქნება. Ძალიან რთული ხა სამწუთში ჩაატიო ის თუ რა გზავნილები უნდა გქონდეს კომუნიკაციის, მაგრამ ის რომ ეს ჩვენი ძალა, ის რომ რაც არ უნდა იძახონ პაპუაშვილმა თუ ხოებმა რომ ევროკავშირი ექსტრემის ხარს უჭერს, ამას ხო საფუძველი გამოიცლება და ეს უფრო გააძლიერებს მათ შორის ჩვენს კომუნიკაციას საზოგადოებასთან, როდესაც ვნახავთ მხარდაჭერას დასავლეთის საქართველოსთვის, საქართველოს ხალხისთვის და მეორეს ხო როდესაც ვაჩვენებთ განსხვავებას. Კიდე უფრო მკაფიოდ ვიდრე ეს აქამდე იყო და შესაბამისად ეს უნდა იყოს გადათარგმნილი როგორც ძალაში, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ სტატუსის მოცემა არ მოცემით არ უნდა იყოს შემთხვევაში იმედები, რომ ოპოზიცია გამარჯვებას შეძლებს. ოპოზიციას აქვს ძალიან რთული სამუშაო ამ საარჩევნო პერიოდში ალტერნატივის შესაქმნელად და დასაჯერებლად. ჯერ უნდა ჯეროდეს ხალხს, რომ შესაძლებელია ხელისუფლების შეცვლა და შემდგომ ხდება ეს ცვლილებები და ის რაც ოპოზიციაში ხდება ერთმანეთის ლანძღვაგინების გარდა, რომ სხვა არანაირი ხედვა მოსახლებისთვის არ არის, ეს ოპოზიციის პრობლემაა ამ შემთხვევაში და ხელისუფლება დიდი დამსახურებით აქ ნამდვილად ვერ დაიყვეხნის, ჩვენც ძალიან ბევრს ვწოდავთ, ასე რომ თქვა და ეხლა საუბარი არა იმაზე უნდა იყოს ვინ ეს რატომ თქვა ან ვინ რა შვება, არამედ იმაზე თუ როგორ გამოვიყენებთ ამას, როგორ ციძლიერეთ და 20-24-ში როგორ შევცვლით არჩევნებში მის მეშვეობით ხელისუფლებას რათა დავეწიოთ უკრაინა მოლდოვას, დავიწყოთ გაწევრიანების მოლაპარაკებები და 20-30-ში რეალურად გახდეს შესაძლებლობა, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. შესაბამისად, ძალიან დიდი სამუშაოა და ძალიან ფუჭად იკარგება დრო, მათ შორის იმ ლანძღვის ორიენტირში, რომელსაც ოპოზიცია ერთმანეთის მისამართით ახორციელებს და ეს უნდა შეცვლას. ქაბატონ თეონა, აი თუ კი მაგალითად განვიხილავთ ასეთ სცენას, რომ 2024-ში კვლავ ხელისუფლება მოვიდა ამ შემთხვევაში მეოთხე ვადით ხო მმართველობის სისტემაში, ამ შემთხვევაში კანდიდატის სტატუსს რა ტიპის მნიშვნელობა აქვს, ის კარგავს თუ არა საერთოდ ძალას, ჩვენ ვიცით ქვეყნები რომელთაც აქვთ კანდიდატის სტატუსი ატარებენ ამ ტიპის თქვათ არიან მოკლედ დიდი ხნის განმავლობაში ამ სტატუსს ეს სტატუსი აქვს, თუმცა შედეგი არ არის და რაღაცნაირად პროცესი არის გაყენული. ელოდებით თუ არა თქვენ სცენარის ასეთი ტიპის განვითარებას, თქვენ თვითონ ახსენეთ ოპოზიციის გეგმების strategia. Tu ki ai ase sterilurats avida procesi da opozitsiam veraperi ver sheshtavazda sakartvelos mokalakebs aumchorevs elodebit tu ara am tipis scenas rom ragatsnairad ჩვენ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ, თუმცა ქვეყანაში არაფერი არ შეიცვალოს და ყველანაირად რაღაცნაირად სტერილური პროცესი მივიღოთ საბოლოო ჯამში. სწორედ აქ არის მთავარი პრობლემა. სტატუსი არის სიმწიფის ატესტატი, ასე ვთქვათ, სკოლის დამთავრებული საბუთი იმისთვის, რომ უნივერსიტეტში მისაღები გამოცდები ჩააბარო და მიიღო დიპლომი და არა ის, რომ სტატუსი არის დიპლომი, როგორც ეს ქონდა ერთ-ერთ ექსპერტს ამ სფეროში. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, ხა ეს შესაძლებლობა, ნუ დაელოდება, რომ სტატუსის მოცემით ან არ მოცემით ხელისუფლების ძალაუფლების კულში აღებას შეძლებს. ეს არის ზღაპარი და არასწორი გათვლები, ისევე როგორც არასწორი გათვლები აქამდე ხონია ოპოზიციას სამწუხაროდ და დააზიანა მან ოპოზიცია არ გააძლიერა. მოსამართლობაში, რა თქმა უნდა, ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ყველაფერს გააკეთებს ქართული ოცნება, საკმაოდ ძიმე ფორმებით, მაგრამ ეს არის შესაძლებლობა ერთის ხრივ ხალხის განწყობის გამოყენების, კარგაგებით გამოყენებას გულისხმობ, როდესაც ალტერნატივა არის პოლიტიკური ოპოზიცია, რომელთაც შეუძლია ქვეყანა დაიყვანოს ევროკავშირის წევრობისკენ, ქართული ოცნება და მოსახლეობის განწყობები დასწრაფვით ჭირდება დღეს ოპოზიციას. ამას ჭირდება გამოყენება, ამას ჭირდება მუშაობა და არ მხოლოდ ტელევიზორში ზომა და საუბარი. და შესაბამისად, შესაძლებლობა თუ გამოიყენებს ოპოზიცია, შესაძლებლობა გარდაიქმნება წარმატებაში, თუ ვერ გამოიყენებს, დარჩება სტატუსი ისე როგორც აქვს თურქეთს თუნდაც ან თუნდაც სერბეთზე როდესაც არის საუბარი და მაშინ როდესაც მოხდება ცვლილებები, მაშინ მოხდება გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყება, მაგრამ სტატუსის გარეშე საქართველოს დატოვება რისკია და შესაძლებლობის დახურვა საქართველოს. არავინ არ იცის არჩევნების შემდგომ რა იქნება ევროკავშირის ქვეყნებში და არავინ არ იცის კანდიდატის სტატუსის შესაძლებლობა იქნება თუ არა კიდე თუნდაც 20-24-ში. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მავნებლობა ამ ტიპის საუბრები, იმიტომ რომ ხელისუფლება შეიცვალოს, ხელისუფლება აუცილებლად უნდა შეიცვალოს, თუმცა ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენ მუშაობით და არა სტატუსის იმედით, ასე რომ ვთქვათ, ან პირიქით და ამას ჭირდება მოსახლეობის მიმხრობა და მოსახლეობის მხარდაჭერა განაპირობებს არჩევნებს და მოსახლეობა, რომელიც დაინახავს ევროკავშირის ხედან, რომ მათი პროტესტი, მათი აქტიური მუშაობა იყო დაფასებული ევროკავშირისგან, ეს უფრო მეტი მოკავშირეობის შესაძლებლობას იძლევა ხალხთან, ვიდრე უსტატუსებს. და კიდევ ერთი საკითხი, ცოტა ხნის წინ Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე დავით ბერძენიშვილმა, რესპუბლიკური პარტიის ლიდერმა ასეთი პოსტი გამოაქვეყნა, შევწყვიტოთ ეს დისკუსია და ვთქვათ ქართულ ოპოზიციას და მთელ დემოკრატიულ რესურს დეკემბერში გვსურს სტატუსი შედგეს არსებითად ეწინააღმდეგებიანი ტექსტი და მოაწეროს ხელი პარტიებმა, მედიებმა, სამოქალაქო სექტორმა, მისივე შეფასებით ეს იქნებოდა ამ ძაფრი დისკუსიის პოზიტიური ფინალი. თქვენ იზიარებთ თუ არა ბერძენიშვილის ამ პოზიციას და საერთოდ რატომ ატყდა ეს დისკუსია ამ თემაზე? ყველა თანხმდებით, რომ კანდიდატის სტატუსი მნიშვნელოვანია ევროინტეგრაციის დასაჩქარებლად, ხო? აი საერთოდ ეს დისკუსია რატომ გახდა საჭირო და თუნდაც აი დავით ბერძენიშვილს აი ასეთი ტიპის ტექსტის გამოქვეყნებამ რა მაბიძგებინა, რატომ არის საერთოდ ეს თემა დღის ეს რიგში და თქვენ ზოგადად როგორ უყურებთ აი დეკლარირებულად უკვე დადასტურებას იმის რომ აი ჩვენ გვინდა სტატუსი რა საჭიროა ზოგადად ამ თემის ასე წინ წამოწევა ყოველთვის ხვდებით რომ ამ ქვეყნის მომავალი არის ევროკავშირში რატომ არის საჭირო ასეთი ტიპის დისკუსიები არ არის ესე და გეტყვით რატომაც ხა მე არ მინდა სახლებ და გორების დასახელებას ყველამ ძალიან კარგად იცის არსებობს სოციალურ ქსელებში გარკვეული ასე ვთქვათ განსხვავებული პოზიციები არა ის რომ სტატუსი საქართველოს არ უნდა მიიღოს არამედ სტატუსის მოცემასთან დაკავშირებით რისკებზე და ის რომ ხელისუფლება გაძლიერდება თუ სტატუსი იქნება რა თქმა უნდა აზიანებს თავად საერთოგზავნილ სტატუსთან დაკავშირებით ისევე როგორც დაბნეულობას იწვევს პარტნიორებში შესაბამისად ხა თუ ლაპარაკობთ ერთიანი გზავნილი რა საჭიროა ხა მე გეტყვით რომ არაერთი რეზოლუცია გვაქვს მიღებული პარლამენტში დეოკუპაციასთან დაკავშირებით აგერ ვითხოვ ახლა ისევ და ისევ ოჩემჩირესთან დაკავშირებით რეზოლუციის რუსეთის ფლოტთან დაკავშირებით არგუმენტი აქვს ქართულს ნებად საჭიროა ის ისედაც ოკუპაცია და არა საჭიროა ისევე როგორც ნატოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით არაერთხელ ჩვენ განცხადება და რეზოლუცია მიღებულია იმისთვის რომ ნატოში გაწევრიანება ჩვენი ინტერესია რაც ეხმარება ჩვენ გვართ პოლიტიკური ჯგუფები პარლამენტში არა დიდი პოლიტიკური თქვენი აზრით ერთიანობის სულისკვეთება ამ პროცესს აკლია ნამდვილად აკლია ისევე როგორც ერთიანი გზავნილები მიუხედავად იმისა თუ რა გაფუჭა ქართულმა ოცნებამ და ამაზე საუბრის დრო აღარ არის ეხა დარჩენე ძალიან ცოტა დრო და მკაფიო გზავნილი შესაძლებელია იყოს დამხმარე ერთიანი განცხადებაც მათ შორის და მე ეს იდეა არ ვიცოდი ხა თქვენგან მოვისმენია მაგრამ რატომაც არა თუ ეს გარკვეულ დახმარებას გაუწევს ქვეყანას ისევე როგორც ჩვენ ვაპირებთ მათ შორის ვიზიტებს არა დიდი პოლიტიკური ჯგუფები იმისთვის რომ ერთიანი გზავნილი ჩავიტანოთ და თუ შესაძლებლობა გვაქვს პატარა აგური დავდოთ ამ პროცესზე აი ამ კრიტიკულ დროს მე ვფიქრობ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმიტომ იმისთვის რომ ეს ესე მოხდეს იმიტომ რომ ეს არის საქართველოს ეროვნული ინტერესი და არავინმე პოლიტიკური პარტიის შესაბამისად ამ მოცემულობაში ერთმანეთთან დაპირისპირება უნდა დასრულდეს უნდა იყოს ერთიანი მუშაობა მით უფრო როდესაც ჩვენ შეგვიძლია სიძლიერად ვაქციოთ სტატუსი და შესაძლებლობა 2024-ში ხელისუფლების დამარცხების არჩევნების წინ დიდი მადლობა ფორმულას კითხვებს პარლამენტის წევრი თეონა აქუბარდია პასუხობდა